12 ნოემბერს ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ ფილადელფიაში ძალის მიერ სამჯერ მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა. ხუთმა ქართველმა სპორტსმენმა სამი ოქროს და ორი ვერცხლის მედალი მოიპოვა. მსოფლიო ჩემპიონი შინაგან საქმეთა სამინისტროს სამი წარმომადგენელი ნოდარ ტატიშვილი, სანდრო ფეიქრიშვილი და ლევან გილიგაშვილი გახდა. ტატიშვილმა მიღწეული შედეგით მსოფლიოს რეკორდი დაამყარა. გილიგაშვილი კი ტურნირის საუკეთესო სპორტსმენად დაასახელეს. ძალიან სარგამჭიროებია, რადგან ეროვნულ დონეზე ვიყავ მომზადებული. მაგრამ ძალიან დიდი წარმატებაა ჩემთვის. Ну, გახარებული ვარ ძალიან, რა თქმა უნდა, ეს შემდეგი პირველი დიდი შედეგია მსოფლიო ჩემპიონატზე თან რეკორდებით. ტურნირი საკმაოდ დაძაბული იყო, მონაწილეობდა რვა ქვეყანა. ჩვენ ვიყავით საცვლიები შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდი. ყველა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი იყო და ვიყავით საქართველოს ნაკრები ძალისმიერ სამჯერისა.